Davrundit pirdapir eterşi kadatemiz bolustu umartan ertad istoriyiz metsiyer bata doktori profesori Yıldar Bubulaşvili koçya studiyaşı mogasalmanız batona Yıldar. Madlobas mogasenet çoğun tam obzene biztüs. Vagzelep caubars çoğun zina tukat rubrik aguakitsiz çoğun mat ele mağura bolma. Da tresuna visa ubrot zminda Basili Didis, zminda Grigol Noselisa da zminda Grigol Xutismet Qolishe sağabda tu dakuçe badrak edep suha მინდა მამებზეც გვექნებას აბარა. აი როგორც ამბობენ, არსებობს ვარაუდი ბატონო ელდა რომ ქართველები იყვნენ ეს აღნიშნული წმინდანები. რამდენად ემხრობით თქვენ ამ მოსაზრებას? რა არგუმენტები აქვთ მათ, ვინც ამ მოსაზრებას იზიარებს ამის დასადასტურებლად? რა წყაროები არსებობს და თუ არის მათ სახელთან დაკავშირებული სიწმინდეები საქართველოში? დიახ, მოგესალმებით. მართლაც მეცნიერ ქართულ მეცნიერებაში არის მოსაზრება იმის შესახებ, რომ სამი დიდი წმინდა მამა ქართველები იყვნენ წარმოშობით. მათ ამის თქმის საფუძვლად აძლევს მათი ცხოვრებაში არსებული ზოგიერთი ცნობა. გადაჭრით არ არის ამის შესახებ საუბარი, რომ ისინი ნამდვილად ქართველები იყვნენ. თუმცა ყველა ამის და მიუხედავ ყველა მეცნიერი მაინც თანხდება ერთ რამეში, რომ ისინი გაიზარდნენ ბერძნულ გარემოში, წერდნენ ბერძნულ ენაზე და სავსებით სამართლიანად მიაჩნიათ, რომ ისინი ბერძენი მწერლები არიან, ბიზანტიელი წერ, უფრო ზუსტად ბიზანტიელი მწერლები გახლავდნენ. და რაც შეეხება თვითონ საქართველოს ეკლესიის დამოკიდებულებას ამ წმინდა მამების მიმართ, ძალიან მნიშვნელოვანია. ხა, ბასილ დიდი, რომელიც 379 წელს გარდაიცვალა, და გრიგოლ ნოსელი იყვნენ არამარტო სულიერი, არამედ ხორციელი ძმებიც იყვნენ ისინი. ხორციელი ძმებიც იყვნენ. Ну Григор Носели გარდაიცვალა 394 წელს. და რაც შეეხება გრიგოლ ღვთისმეტყველს, იგივე გრიგოლ ნაზიანზელს, იგი გარდაიცვალა დაახლოებით 97 წელს, 397 წელს. და საქართველოს ეკლესიის პატივისცემა ამ წმინდა მამებისადმი იმითაც გამოიხატა, რომ უძველესი დროიდან ითარგმნა მათი ნაწარმოებები. თითქმის ყველა ნაწარმოები თარგმნილია. უფრო მეტიც, სხვადასხვა ეპოქაში რამდენჯერმეც კი ითარგმნა მათი ერთი და იგივე ხასიათის ნაწარმოები. ძალიან საინტერესოა თვითონ ბასილ დიდისადმი ქართველების დამოკიდებულება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ ესე იგი თარგმნილია მისი ნაწარმოებები, მაგრამ ესე თარგმნილი ასევე საგალობლები ბერძნულიდან, რაც მიძღვნილია ბასილ დიდისადმი, და შექმნილი არის ორიგინალური ხასიათის საგალობლები. და გარდა ამისა, საქართველოს ეკლესიაში დამკვიდრებული არის ბასილ დიდის ლიტურგიკა. ბასილ დიდის ლიტურგიკაა დამკვიდრებული. და ესეც თავისებური პატივისცემა არის ამ წმინდანისადმი. და საინტერესოა, რომ თვით ქართულ ყოფაშიც, ეთნოგრაფიულ ყოფაში გარკვეული ასახვა ყოფა. მაგალითად, საქართველოს ცალკეულ კუთხეში, იმერეთში, გურიაში და საქართველოს სხვა ნაწილში ეგრეთ წოდებულ, ესე იგი ცომისგან ამზადებენ მამაკაცის გამოსახულებას, ბასილას ეძახიან ამას, და სხვა დღესასწაულებიც არის, ბასილას კვერებს აცხობენ, და სხვა დღესასწაულებიც არის, რომელიც აი ეთნოგრაფიულ ყოფაში არის ესე იგი შემორჩენილი. და საინტერესოა, რომ აი ეს დამოკიდებულება, რაც შეეხება წმინდა ნაწილებს, ბასილ დიდისა, გრიგოლ ღვთისმეტყველისა, გრიგოლ ნესელისა, შემორჩენილი იყო საქართველოში. კერძოდ სვეტიცხოვლის ტაძრის მარჯვენა და მარცხენა მხარეზე იყო ორი დიდი ხატი, ნაწილებიანი ხატი. ეს ხატი ჩვენი სხვადასხვა საუბრების დროს ხშირად ვახსენებთ, და ამ ხატში ჩასვენებული იყო მათი წმინდა ნაწილები. მაგრამ სამწუხაროდ ათეიზმის პერიოდში ეს ხატი დაიკარგა, მხოლოდ დიმიტრი ერმაკოვის ფოტომ შემოგვინახავა მისი გამოსახულება, და ამჟამად ეს ნაწილი, ესე იგი, დაკარგული იქნება. დიახ, დაკარგული იქნება. და სწორედ ამ ორი უდიდესი წმინდანის სახელი საქართველოს ეკლესიისათვის ძალიან, ესე იგი, ძვირფასია და ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ გარდა ამ მართლმადიდებლური სამყაროს ასეთი დიდი წმინდანებისა, საქართველოს ეკლესიაში ასევე აგრეთვე დავანებული იყო მართლმადიდებლური ქრისტიანებისათვის თავდადებული სხვა წმინდანთა ნაწილები. ამ ხრევ პირველ რიგში აღსანიშნავი არის პირველ მოწამისა და მთავარ დიაკვნის სტეფანეს წმინდა სტეფანეს წმინდა ნაწილები. იგი 34 წელს იქნა წამებული. და საინტერესოა, რომ წმინდა სტეფანეს პირველი ნაწილი, ესე წმინდა ნაწილი, კერძოდ კი ნეკი თითი,
დაცული იყო ხერსის ამავე სახელწოდების მონასტერში. განმოცემის მიხედვით იგი მე-6 საუკუნეში შემოასვენა სტეფანე ხირსელმა და საუკუნეების განმავლობაში აქ ინახებოდა. მე-19 საუკუნეში, როდესაც ავტოკეფალია გაუქმდა საქართველოს ეკლესიის დასაწყისში გაუქმდა ხირსის მონასტერიც 40-იან წლებში, ესე იგი ფუნქციონირებას კარგავს, ის მიწერილი იქნა სხვა მონასტერზე, წიბალოცვა ესე აღესრულებოდა, მაგრამ წამყვალ მონასტერს აღარ წარმოადგენდა და ამ დროს ეს წმინდა ნაწილი ბოდბის დედათა მონასტერში გადაიტანეს. მაგრამ ბოდბის დედათა მონასტერში გადავიდა 1987 წელს, როდესაც აღდგა ბოდბის დედათა მონასტერი. და აქ ინახებოდა, მაგრამ ათეიზმის პერიოდში, თქვენ მოგეხსენებათ, ბოდბის მონასტერი თუ რა მძიმე პირობებში ჩავარდა, იქ არსებული ღვთისმშობლის ხატი, იქ საავადმყოფო იქნა გახსნილი და სწორედ ათეიზმის პერიოდში ეს დაიკარგა. წმინდა სტეფანე პირველმოწამის წმინდა ნაწილი აგრეთვე დაცული გახლავთ ურბნისის ტაძარში, დღესაც არის ეს წმინდა ნაწილი და საინტერესოა, რომ ურბნისში აგრეთვე იყო წმინდა სტეფანე მოწამის ხატი, სახელობის ხატი, რომელიც იყო მრავალნაწილიანი. უკან მას მქონდა უჯრები, სადაც სხვადასხვა წმინდა ნაწილები ინახებოდა. ეს მუზეუმში გახლავთ, აქ სწორედ სტეფანეს წმინდა ნაწილი იყო მცირე ნაწილი დაცული. ქართულ ყოფაშიც ძალიან საინტერესოა თვითონ სტეფანე პირველმოწამის ან მთავარ დიაკვნის ესე იგი დამოკიდებულება. მაგალითად ტიბანში დღესასწაულობენ სტეფანე პირველმოწამის დღესასწაულს და იგი აღესრულება შობის მესამე დღეს, მაშინ როდესაც სხვაგან არ არის ეს, თუ ასე იგი კალენდარშიც, საეკლესიო კალენდარშიც ამ ფორმით არ არის ეს, უფრო ეს არის ხალხური ქრისტიანობის კალენდარი. შემორჩენილი. კი, შემორჩენილი და ძალიან საინტერესო არის. აი სწორედ მიდიან ტაძარში და გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, სასულიერო პირი ხელმძღვანელობს ამასაც. დღემდე აღნიშნავენ. კი, დღემდე აღნიშნავენ ეს საინტერესო დღესასწაული გახლავთ. და რაც შეეხება სხვა ნაწილებს, მათ შორის აღსანიშნავია წმინდა ევგენიას თავის ქალა. ეს წმინდა ევგენი კი დღეს არის წმინდა სამების საკათედრო ტაძარში დაცული სხვა სიწმინდეებთან ერთად. თუ როგორი გზით შემოდის ის, ესე იგი საქართველოში, ეს ჩვენთვის უცნობი არის, მაგრამ საინტერესოა, რომ კარგახნის მანძილზე, მაგალითად პლატონ იოსელიანმა, რომელსაც აღწერა ქვათახევის მონასტერი, ქვათო მე-19 საუკუნის შუახანებში ქვათახევის მონასტერში ის უკვე აქ დავანებული არის. მაგრამ მე-19 საუკუნის შუახანების შემდგომ აქ ტარესე ალექსი მესხიშვილი მოღვაწეობდა, ცნობილი კალიგრაფისტი, გადამწერი წიგნებისა. და შემდგომ მისი გარდაცვალების შემდგომ ეს მონასტერი ცოტა მძიმე მდგომარეობაში ჩავარდა და ამიტომ იქ არსებული სიწმინდეები გადატანდელი იქნა შიომღვიმის მონასტერში. შიომღვიმის მონასტერში მას გაუკეთა ახალი სანაწილე და აქ იყო ესე იგი დავანებული და ამის შემდეგ იგი ესე იგი მუზეუმის კუთვნილება, საპატრიარქოს კუთვნილება გახდა და ბოლოს პატრიარქის კურთხევით იგი წმინდა სამების საკათედრო ტაძარში არის და სწორედ კანკელის მარცხენა მხარეს სპეციალური მინის ეს არის თახჩა გამოყოფილი და სწორედ აქ ინახება სხვა სიწმინდეებთან ესე იგი ერთად. ჩვენ ცალკე უნდა აღვნიშნოთ ზუგდიდის მუზეუმის სიწმინდეები. ზუგდიდის ისტორიული მუზეუმში, დადიანების სასახლის ბაზაზე შექმნილი ეს მუზეუმი. ჩვენ ხშირად საუბრობდით ხოლმე, მაგრამ იქ არის წმინდა კვირიკეს ხელისმტევანი, გაუხრწნელი, ესე კანითა და ფრჩხილებითა შემორჩენილი, მაგრამ მას აკლია არათითი და ნიკათითი აკლია. აქვე არის წმინდა მარინეს კალავის გაუხრწნელი ნაწილი, რომელსაც ცერითითი აკლია და დაზენებული სახით არის, მაგრამ ძალიან დიდ სიწმინდეს წარმოადგენს. ეს სიწმინდეები სხვა სიწმინდეებთან ერთად იყო ხობის მონასტრის, ესე იგი, კუთვნილება. და იქ ინახებოდა და 1923 წელს ათეიზმის დროს ეს სიწმინდეები გადატანილი იქნა და სამეგრელოში ამ დროს ძალიან ცნობილი პიროვნება გახდა ჭანტორია, რომელმაც სწორედ მისი ხელმძღვანელობით ძალიან ბევრი სიწმინდე იქნა თავმოყრილი სწორედ დადიანების სახელობის ესე იგი მუზეუმში და იქნა დავანებული. ცალკე უნდა აღვნიშნოთ აგრეთვე გელათის მონასტერში არსებული, ერთდროს გელათის მონასტერში არსებული სანაწილე უზარმაზარი ხატი,
რომელიც ესე იგი რომლის შესახებ ჩვენ პერიოდულად თქვათ მინდა გიორგის სახელთან დაკავშირებული სიძვნებთან ქონდა საუბარი. ეს ხატი ძალიან მნიშვნელოვანი სანაწილე ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. იგი ამჟამად უკვე ეკლესიის კუთვნილება არის. Man randomime sanatsile gamoitsvala da ai bolo periodchi me kidets minda avgnishno akhali sanatsile gauketes magram akhali sanatsiles gaketebis dros chota uzustoba ekna dashveboli magalitat tsminda georgis tavis khalis natsili romelis tsina khatshi da amis tsina kidev arsebul khatebshi da saerto tsqarvebshi igi tsminda georgis tavis khalis natsilad ituleboda ak ukve shesomit sva სიძმინდა არის მიჩნეული რაც ალბათ უზუსტობა და ალბათ გამოსორდება და კი გამოსორდება და ისევე თავის ძველი სახელი დაუბრუნდება მათ მაგრამ აქ ეს სანაწილე მნიშვნელოვანია ჩვენ სხვა დროს ამაზე გვისაუბრიან მაგრამ აქ შევაჩერებთ ყურადღებას აქ არის თეოდორე ტირონის თავის ქალის ნაწილი კიდევ არის იგივე თეოდორე ტირონის მცირე ნაწილი ამას სამსონის ნაწილი გახლავთ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ნაწილი თავისი ფორმით და ასე აგრეთვე სხვა ნაწილები არის. კიდევ ამ ხატში სანაწილეს ჩასანებული არის 4 წმინდა ნაწილი. სამწუხაროდ მათ წარწერა შემორჩენილი არ არის და ამიტომ დღეს საუბარი ჩვენ არ შეგვიძლია თუ რა ნაწილი არის ამ სიწმინდეში და გითხარით რომ იგი საქართველოს ეკლესიის კუთვნილებას წარმოადგენს და ამჟამად ქუთათელ გელათელის ეპარქიაში არის და ქუთაისის მუზეუმში იმაში ტაძარში არის სწორედ დაცული. ბატონო ელდარ თითქოს ამოიწორა ჩვენთვის განკუთვნილ რომ თუ ჩვენ დაგვჭა კიდევ დაგვჭა და ალბათ მომავალ გადაცემაში შევხვალ. წმინდა ევსტატეს შესახებ და ევსტატეს და სხვებიც ძალიან საინტერესო არის. იმიტომ რომ მეორე საუკუნის ეს უდიდესი მხედამთავრის სიწმინდებია და დიდი სასწაულმოქმედებით გამოირჩევა. დღესაც კი ნაწილი შემორჩენილი. დიდი სიამოვნებით დავალოდებით 4 შაბათს დღეს ტელემაყურებელთან ერთად ალბათ რომ შევიტყოთ ამ სიწმინდების შესახებ. უღრმესი მადლობა ბატონ ელდარ მობრძანებისთვის. მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ელდარ ბუბულაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ